მოგესალმებით პატრიციო ვოტერება ყურებლებო ჩვენი სტუდია სალტე გადაცემა მეცნიერები და ინოვაციები აგრძელებს ციკს ტელესიმპოზიუმის საერთაშორისო ტელესიმპოზიუმის რომლის ძირითადი მიზანი არის ადამიანური რესურსების ჩვენი უშუალო თანამოქალაქეების ინტეგრაცია მობილიზაცია სამშვიდობო პროცესში აფხაზეთის კონფლიქტთან მიმართებაში განსაკუთრებით და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანის რესურსი, მათი შესაძლებლობები არ არის გამოყენებული ამ პროცესში და შესაბამისად მარტივია ჩვენი ჰიპოთეზა, რომ რაც უფრო ბევრი ადამიანი ვიქნებით და რაც უფრო მეტი ჩვენი შესაძლებლობები იქნება ინტეგრირებული ამ პროცესში, მით უფრო ეს პროცესი იქნება საინტერესო, უფრო ნაყოფიერი, შედეგზე ორიენტირებული და დღეს ამ მიზნით ჩვენ მივაგენით ძალიან საინტერესო პიროვნებას ევროპაში, ბელგიაში. ეს არის ჩვენი თანამოქალაქე თათული ბერაია, რომელიც არის ძალიან საინტერესო ახალგაზრდა მეცნიერი, ორი სამაგისტრო სტატუსით. პირველი ესე იგი სტატუსი მისი არის ის, რომ თათულიმ დაიცვა სამაგისტრო ნაშრომის შეფხვა და მოგვიყვება სამაგისტრო ნაშრომთან დაკავშირებით ამ სამაგისტრო ნაშრომის თემამ გაგვაერთიანა, ასე თქვა, ჩვენ საერთო ინტერესი პროფესიული დიახტა თბილისის სახელმწიფო ჯავახიშვილის ივან ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაიცვა კონფლიქტების ანალიზის და მართვის თქვა პროფილით მან ეს სამაგისტრო მულტიარხულ დიპლომატიას შეეხება დიახტა მეორე სამაგისტრო დაიცვა იტალიაში ვენეციის კაფოსკარის ესე იგი უნივერსიტეტში იქაც სამაგისტრო თემა რა არის თათული? თემა იყო რუსეთის პასპორტიზაციის პოლიტიკა საქართველოში. ანუ ხო, საერთაშორისო ურთიერთობების ასეთი საერთაშორისო მნიშვნელოვანი მიმართულება, როგორც პასპორტიზაციის თემა და სხვა ასეთი ტიპის პოლიტიკური ტექნოლოგიები, რომლებსაც იყენებენ ქვეყნები, რათა გაზარდოს თავისი ზეგავლენა უშუალოდ მეზობელ და არამეზობელ ქვეყნებში. თათულ ესე იგი, აი ჩვენ რა გვაინტერესებს ახლა? დავიწყოთ იმით, თუ აი თქვენ უფრო მეტი დაგვითხრათ თქვენ თავზე რა, ესე იგი თქვენი ოჯახის შესახებ, თქვენ აფხაზეთთან ხართ დაკავშირებული, ესე იგი განიცდით აი ამას, ესე იგი, იმიტომ რომ თქვენთვის ტრავმა არის, ეს არ არის თქვა უბრალოდ ინტერესთა სფერო მეცნიერული, არამედ განპირობებული არის თქვენი ოჯახის ისტორიით, ხო? აი თუ შეიძლება ძალიან მოკლედ მოგვიყვებით ამის თაობაზე, რა. პირველ რიგში მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა, რომ საშუალება მომეცა თქვენ სამეცნიერო ტელესიმპოზიუმის მონაწილე გამხდარიყავი და იმედია, რომ ჩემი სათქმელი თქვენი მაყურებლებისთვის საინტერესო იქნება და გავიჩენ თანამოაზრეებს იმ საკითხში, რაც ნამდვილად არის ძალიან აქტუალური დღეს საქართველოში. რაც შეეხება ჩემს პიროვნულ backgrounds, თქვენ სწორედ ბრძანეთ, რომ მე ვარ აფხაზეთიდან დევნილი. მამა ომის მონაწილეა, ჩემი ოჯახი ცხოვრობდა აფხაზეთში, კურიფის რაიონში. და მე ვიყავი დაახლოებით 2 წლის, 2 წლის ნახევრის, როდესაც საომარი მოქმედებები დაიწყო და ჩვენ მოგვიწია აფხაზეთის დატოვება დედასთან ერთად, როცა მამა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ის უნდა ყოფილიყო ომში ჩართული. რაც იქნება თქვენთვის საინტერესო და რაც მე მინდა ზოგადად რომ გავუზიარო ფართო მაყურებელს, ის არის რომ ჩემი პირადი მაგალითზე შემიძლია გითხრათ თუ რამდენად ძლავრია ფსიქოლოგიური ტრამვის ეფექტი როგორც ბავშვებზე, რომლებიც იზრდებიან ასეთ ოჯახებში, რომელსაც შეიძლება თვითონ არ ახსოვდეთ საომარი მოქმედებები და აფეთქებები, მაგრამ იზრდებიან ესეთ ოჯახებში, რომლებიც დატოვეს თავის საცხოვრებელი. რამდენად წვავია ფსიქოლოგიური ტრავმა სამხედროებში, ყოფილ სამხედროებში, რომელსაც უწევთ აი ამ ტრავმასთან გამკლავება ერთ-ერთზე და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ჩვენ სამხედროებს, ომის ვეტერანებს არ მისცემიათ იმის საშუალება, რომ ფსიქოლოგიური დახმარება მიიღოთ. მე ძალიან კარგად მახსოვს, რომ მქონდა წარმოდგენა შექმნილი აფხაზებზე, როგორც ბოროტებაზე, ადამიანებზე, რომლებიც უპირობოდ იყვნენ მკვლელები, გამანადგურებლები. ოღონდ ეს იმიტომ კი არა, რომ ასე მასწავლდნენ ან ასე მინერგავდნენ. ამ დასკვნებს ვაკეთებდი მე იქიდან გამომდინარე, რომ ვისმენდი რაღაც ისტორიებს ომზე, ვისმენდი, რომ აი ჩვენ დავკარგეთ ჩვენი სახლი.
და მეგონა რომ აი ხლა აფხაზი რო ქუჩაში შემხვედრო და უბრალოდ ამოიღებდა იარაღს და მესროდა. ანუ იმდენად ღრმა იყო ჩემთვის ეს ტრავმა. სკოლაში მესამე კლასში ვიყავი, როდესაც გავიცანი ერთი გოგონა და მეგობრდით და აღმოვაჩინე რომ მისი დედა არის აფხაზი. ეს იყო ჩემთვის პირველი აღმოჩენა იმისა, რომ აფხაზები ესეთი საშიში მონსტრები არ არიან. და ამან მოახდინა ჩემში ძალიან დიდი ტრანსფორმაცია შინაგანად. იმიტომ რომ ანუ ჰუმანიზაცია მოხდა სწორედ აი ამ ტრის ხატის, ამ ქალის მაგალითიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ძალიან შემიყვარდა. მე მივხვდი რომ არის რაღაცა ნიშა და შესაძლებლობა იმისა, რომ მოხდეს შერიგება, თანაცხოვრება და გამიჩნდა მისი ამბიცია, რომ აი ამ პიროვნულ მაგალითზე, რომ მე გადავლახე ეს ჩემი ტრავმა და შევძელი მე მეგობრეს ეს ადამიანთან, რომ ეს იყოს შესაძლებელი. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე, რომ წავსულიყავი ამ მიმართულებით და ჩემი თქვა საგანმანათლებლო კარიერაც დავიწყე ბაკალავრისდან დიპლომატიის შესწავლით, მე თქვენ როგორც ჩამოთვალეთ. და ამ ყველაფერთან ერთად არაერთხელ მომეცა საშუალება და ვთვლი რომ პრივილეგირებული ვიყავი იმით რომ მონაწილე ყოფილიყავი მოლაპარაკების პროცესების. პირველი ეს შემთხვევა იყო როცა 21 წლის ვიყავი და რონდინეში იტალიაში ქართველი სტუდენტები შეგვახვედრეს აფხაზ სტუდენტებს. ამ პროცესის ფასილიტაციას ახდენდნენ იტალიელები. რონდინი არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც სოფლიო სხვადასხვა წერტილიდან, კონფლიქტური რეგიონებიდან აერთიანებს სტუდენტებს, უფინანსებს მათ განათლებას და ასევე მეორე მიმართულება არის ის, რომ ახორციელებენ აი ეს მსგავს პროექტებს. ჩვენ რა თქმა უნდა მოგამზადეს და შეგვამზადეს იმისთვის, რომ პირველად უნდა შევხვედროდით ანატოლებს, რომლებიც კონფლიქტის გამყოფი ხაზის მიღმა ცხოვრობენ. ჩვენ ისედაც ვიყავით მზად იმისთვის, რომ ეს არ იქნებოდა მარტივი პროცესი და რომ მოგვიწევდა ბევრ ამაზე თვალის დახუჭვაც, ბევრი რაღაცის შესწავლის საშუალება მოგვეცემოდა. და სიმართლე გითხრათ, ძალიან დიდი გამოწვევებით იყო სავსე ის ორი კვირა, რომელიც გავატარეთ იტალიაში, როგორც მე, ასევე თელმა ქართულმა ჯგუფმა. მეორე შემთხვევა იყო უკვე უფრო სერიოზული სახის დიალოგი, როდესაც ბერგოფის ფონდის პროექტში ჩავერთე. და ამ ჟამად უკვე შეხვედრა მოხდა სომხეთში, ერევანში და აქ იყვნენ ჩართულები სამოქალაქო აქტივისტები აფხაზეთიდან, ადამიანები, რომლებსაც რაღაც გადაწყვეტილებების მიღების ძალაუფლება აქვთ, ასევე მეცნიერები, ახალგაზრდებიც, უფროსებიც. და ამ შეხვედრებზე უკვე ის აღმოაჩინა, რომ ჩვენ ძალიან ბევრი საერთო გვაქვს კულტურულად, რა ვიცი, ძალიან მარტივი მაგალითი რო გითხრათ, მე პირველი ვიყავი, ვინც დავტოვე შეხვედრა, იმიტომ რომ ანუ სალექციო კურსი არ მაძლევდა უფრო დიდხანს იქ ყოფნის საშუალებას. და ამ მახსოვს, როგორ მაცილებდნენ აფხაზები, ეს უფროსი ქალები, რომლებიც არიან ჩართულები, ვთქვათ, გარდაცვლილების რაღაც ცხედრების გაცვლის პროგრამაში და ასე შემდეგ, რაღაც გარდაცვლილი ჯარისკაცების დედების ორგანიზაციის ხელმძღვანელი. აი ესე გამოვიდნენ შენობიდან, რაღაც საგზალი გამომატანეს და ანუ ეს იყო ძალიან ისეთი ადამიანური მომენტი, როდესაც მივხვდი, რომ აი ეს ძალიან ბევრი საერთო გვაქვს, შეხების წერტილი გვაქვს ძალიან ბევრი და უბრალოდ საჭიროა ის, რომ აი ამ საერთო ინტერესებზე, საერთო კულტურაზე უფრო მეტად უნდა გამახვილდეს ყურადღება. და ალბათ ამას უკვე მოყვება ჩვენი საუბარი, რაც არის ეს მრავალარხიანი დიპლომატიაზე და მრავალარხიანი დიპლომატიის არსი, რაშიც მდგომარეობს. და ეს არ არის, თქვათ, ძალიან ძველი თეორია, იმიტომ რომ რეალურად 90-იან წლებში შეიქმნა ამ თეორიის წარმოშობის საჭიროება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შიდა სახელმწიფოებრივი კონფლიქტი მოხდა და რეალურად გახდა ნათელი, რომ პირველი არხის დიპლომატია, რაც იგულისხმება ოფიციალური დიპლომატია სამთავრობო დონეზე, არც თუ ისე ეფექტურია, რომ საერთაშორისო თანამშრომლობა უზრუნველყოს და კონფლიქტი გადაწყდეს.
იმიტომ რომ დიპლომატები და ზოგადად სამთავრობო მუშაკები არიან შეზღუდულები ძალიან ბევრ ამაში, მაგალითად თუნდაც ის რომ ისინი არიან ფართო სახელმწიფო ინტერესების გამტარებლები და შესაბამისად ამ პროცესში შეიძლება საზოგადოების სხვადასხვა ფენის ინტერესების ნებით თუ უნებლიეთ უგულებელყოფა მოიაზრებოდეს. და შესაბამისად გახდა საჭიროება რომ ჩართულიყო მშვიდობის მშენებლობის პროცესში უფრო ინტერპერსონალური მიდგომა. და წარმოიქმნა ჯერ ესეთი უფრო ფართო ცნება, რაც არის მეორე არხის დიპლომატია და ეს ზოგადად აერთიანებდა სამთავრობოსგან განსხვავებულ ყველა იმ შესაძლებლობას, რაც შეიძლება გამოყენებული ყოფილიყო. მაგრამ ასევე გამოჩნდა დროთა განმავლობაში, რომ ეს იმდენად კომპლექსური და მრავალპროფილიანი შრეა, რომ აუცილებელი არის მისი დაყოფა. და შესაბამისად ეს ტერმინიც მრავალარხიანი დიპლომატიაც იქნა გამოგონებული, რომ საზოგადოების ყველა ფენის ჩართულობა ყოფილიყო უზრუნველყოფილი და მათ შორის კომუნიკაცია გამარტივებულიყო, რაც ასევე ხელშეუწყობდა ამ სამთავრობო მოლაპარაკებებს. იმიტომ რომ მრავალარხიანი დიპლომატიის 9 არხს გამოყოფენ. პირველი არის სამთავრობო, როგორც გითხარით. მეორედან მეცხრეს ჩათვლით, ყველა არხი არის მომართული იმისკენ, რომ შეიქმნას ისეთი გარემო, სადაც დადებითად მიიღებენ სამთავრობო სექტორის მიერ შემოთავაზებულ პოზიტიურ ცვლილებებს. ასევე უნდა იქნას უზრუნველყოფილი ის, რომ რაც სამთავრობო მოლაპარაკების დონეზე შეთანხმდება, აუცილებლად უნდა განხორციელდეს და ამას ახორციელებს საზოგადოება და ამის კოორდინირებაც არის აუცილებელი. და ასეთი ურთიერთდამოკიდებული შედეგიანობა არის ოფიციალურ და არაოფიციალურ დონეზე ის, რაც რეალურ შედეგს გვაძლევს შემდეგ მშვიდობის მშენებლობის პროცესში. ასევე თავიდანვე მინდა აღნიშნო, რომ მრავალარხიან დიპლომატიაში არც ერთი არხი არ არის რომელიმე სხვაზე უფრო მნიშვნელოვანი, ან ზემდგომი, ან დამოუკიდებელი. ყველას გააჩნია თავისი რესურსები, თავისი ფასეულობები, განსხვავებული მიდგომები და ვინაიდან ესენი ერთმანეთთან უნდა იყვნენ დაკავშირებული და კოორდინირებულად მოქმედებდნენ, მათი ძლიერ ზემოქმედება უფრო დიდია, ანუ პირდაპირ პროპორციულად იზრდება იმასთან შეფარდებაში, თუ რამდენად ძლიერია მათ შორის კოორდინაცია. ახლა შემიძლია ჩამოგითვალოთ ეს არხებიდან ზოგადად განმარტოთ, ხო, რომელი არხი რას ნიშნავს? კი ბატონო, საინტერესო იქნება ჩვენ მაყურებლებისთვის ეს დისკუსია. კი ბატონო, პირველი არხი, როგორც ვთქვი, ეს არის სამთავრობო მშვიდობის ყოფილობა დიპლომატიის გზით. მეორე ეს არის არასამთავრობო და აქ იგულისხმება პროფესიული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც კონკრეტულად ამ მიმართულებით მუშაობენ, რაც არის კონფლიქტის ტრანსფორმაცია, მშვიდობის მშენებლობა და ასე შემდეგ. არხი მესამე, ეს არის ბიზნესი და მშვიდობის მშენებლობა კომერციით, ეკონომიკის გზით. აქვე მინდა ძალიან საინტერესო ჩანართი გავაკეთო, რომ ძალიან საგულისხმო იყო ერგნეთის ბაზრობის არსებობა. თქვენ ხსენებათ ალბათ ბატონო ალექსანდრე. და ძალიან მიუხედავად იმისა, რომ იყო იქ მომხმარებელი ბაზრობის მე. ხო რა. ხო, ანუ ყამბობდნენ, რომ ეს არის კონტრაბანდისტვის, იარაღის ვაჭრობისთვის, იმასაც კი ამბობდნენ, რომ თითქოს ადამიანების ვაჭრობაც კი ხდებოდა. ამ ყველაფრის მიუხედავად ერგნეთის ბაზრობა იყო ძალიან კარგი მაგალითი, სწორედ აი ამ მესამე არხის დიპლომატიის რეალურ ცხოვრებაში განხორციელებისა და ძალიან კარგად მუშაობდა, იმიტომ რომ ქართველები და ოსები თანამშრომლობდნენ ერთმანეთთან და იყო ძალიან მაღალი ნდობის ფაქტორი მათ შორის. კი იყო იქ რა თქმა უნდა რაღაცა სამართალდამღვრდარღვევები, კონტრაბანდული საქონელიც იყო და არ ხდებოდა გამბაჟება მაგალითად და კორუფცია და მამაძალობები იყო რა. კი კი კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი აზრი რა, მათ უფრო მეტი იყო ვიდრე სხვაგან, მაგრამ მისი განცხადება გამძლოთ ეს იყო ანტისაკი. აა, ხო, ჩემი აზრით უფრო მართებული იქნებოდა აი ამ კორუფციასთან და აი ამ
მანკიერებებთან ბრძოლა, ვიდრე თვითონ ამბაზრობის გაუქმება. იმიტომ რომ ამაში იდო ძალიან დიდი პოტენციალი, რომელსაც შეეძლო ძალიან ეფექტური როლის თამაში. მაგის შესაძლებლობები და კულტურა ქონდა იმ მომენტშიც და ეხლაც რომ ესე იგი სერვისების კარესი გაგვეზარდა იქ მომსახურეობის კარესი და ჩაღრმავებულიყავით მაგ პროცესს და მივყოლოდით მაგ დინებას და არა დაუშვათ პოპულისტური ჩოული იმ ეპოქისთვის პოლიტიკური ეპოქისთვის არა შეთანხმებით აბსოლუტურად. კი, ანუ იმის თქმა მინდა რომ აი ზუსტად ეგნეთის ბაზრობა იყო მესამე არხის დიპლომატიის ძალიან კარგი მაგალითი და სამწუხაროა რომ ეს შესაძლებლობა ეს სივრცე უკვე აღარ არის. არხი მეოთხე ეს არის private citizen ან მოქალაქე. აქ იგულისხმება ის რომ აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული თითოეული მოქალაქის პოტენციალი როგორც გონებრივი რესურსი, ასევე თქვათ პატრიოტიზმი, ემოციური დამოკიდებულებები იმისთვის რომ ჩაერთონ ეს აქ მოქალაქეები რაღაც სამოქალაქო დიპლომატიის კუთხით რაღაც აქტივობებში, გაცვლით პროგრამებში, კერძო მოხალისებრივ რაღაც ორგანიზაციებში და ასე შემდეგ. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. და ისეთი ასპექტია, როდესაც აი პიროვნული ურთიერთობების დამყარება არის შესაძლებელი და ნუ მე ვილაპარაკებ კიდევ იმაზე, რომ ეს სამოქალაქო აქტივობა ზოგადად რამდენად კარგი გავლენები შეიძლება იქონიოს. არხი მეხუთე არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ვიცი რომ ეს თქვენთვის ისეთი სენსიტიური თემაა და შეეხება კვლევებს, გადამზადებას და განათლებას და არის ძალიან ძალიან აუცილებელი რომ ეს არხი იყოს აუცილებლად გააქტიურებული, ანუ სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს ჩემი აზრით. მიუხედავად იმისა, რომ ვამბობ, რომ არც ერთი არხი არ არის სხვაზე უფრო ზემდგომი, მე როგორც თქვათ მეცნიერების სფეროში ჩართული ადამიანი ვთვლი, რომ ეს ამას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი. ფუნდამენტური ასე. დიახ, ფუნდამენტური ნამდვილად. ყველაფერს რო თავი დავანებოთ, მხოლოდ იმიტომაც, რომ კონფლიქტის შემდეგ ჩვენ ვიცით, რომ მოხდა ისტორიის დამახინჯება. ხო, ჩვენი კონფლიქტი 90-იანი წლების ომი არ ყოფილა ისე წარსულში, როდესაც ჩვენ არ შეგვეძლოს თქვათ ობიექტური ისტორიის დადება და ისტორიის ანალიზი, იმიტომ რომ თქვათ წყაროები გვაქვს არასანდო, იმიტომ რომ არსებობს რაღაც არქივები, რომლებს ამოღება შეიძლება, მოვლენების ქრონოლოგიის აღდგენა შეიძლება, ანალიზი შეიძლება ამ ყველაფრის და ეს მაინც არ უნდა ხდებოდეს პოლიტიკური სპეკულაციის საგანი და მეცნიერული კვლევებით უნდა იყოს ეს დადგენილი, რომ რა მოხდა სინამდვილეში და ამაზე უნდა თანხდებოდეს ორივე მხარე, ამაში უნდა მონაწილეობას იღებდნენ როგორც ქართველი, ისე აფხაზი ისტორიკოსები და რაღაცა შეჯერებული ერთი აზრი უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ თუ ეს არ მოხდება, რეალურად ჩვენ დიალოგისთვის საფუძველი არ გვაქვს, რაზე ვილაპარაკოთ, ან როგორ ვილაპარაკოთ, როდესაც ვთქვათ ქართველი ამ კონფლიქტს უყურებს სხვა კუთხიდან და თვლის, რომ იქ სხვა რაღაც მოხდა და აფხაზი ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი სამეცნიერო კვლევები. ასევე მნიშვნელოვანია გადამზადებები, რაშიც იგულისხმება იქ რაღაცა გარკვეულ უნარჩვევებზე ტრენინგები და ჩემი აზრით ამას უფრო მასიური სახე უნდა ქონდეს საქართველოში, იმიტომ რომ რა ვიცი, ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი ტერიტორიების არის ოკუპირებული და შესაბამისად ქართველ მოქალაქეებს უნდა ქონდეთ იმის უნარჩვევები და გამოვლილი ქონდეთ ესეთი ტრენინგები, როგორიც არის თქვათ მოლაპარაკება, მედიაცია, კონფლიქტის მოგვარება და ასე შემდეგ. განათლების სფეროშიც, რა თქმა უნდა, საბავშვო ბაღის დონიდან დაწყებული სადოქტორო პროგრამების ჩათვლით უნდა იყოს, ან უნდა მუსირებდეს და უნდა ტრიალებდეს ეს აზრი, ძალიან ბევრი ნაშრომი უნდა იწერებოდეს ამაზე, უნდა ქვეყნდებოდეს ეს ნაშრომები. რა ვიცი, თქვენთვის უფრო ისეთი თემა, ალბათ თქვენს დაამატებთ ბატონო ალექსანდრე ამ კუთხით, ხო, თქვენს აზრს. თქვენ ჯერ მეხუთე მასზე ხართ და მეცხრეზე რომ მიყვართ. ხო, ჩადმართ, მე ჩავასრულებ. მეექვსე არხი არის აქტივიზმი, სამოქალაქო აქტივიზმი და აქ იგულისხმება სხვადასხვა კუთხით, ეს შეიძლება იყოს ადვოკატირება როგორც ადამიანის უფლებების, ასევე განიარაღების და ასე შემდეგ. ეს მეოთხესგან რითი განსხვავდება? მეშვიდე არხი ეს არის რელიგია და თათულეს მეექვსე მეოთხესგან რითი განსხვავდება? სამოქალაქო აქტივისტი არის აქტორი, ხო?
იმით განსხვავდება, რომ მოქალაქეს შეუძლია რომ ჩაერთოს სამოქალაქო დიპლომატიაში აქტივიზმის გარეშე. ანუ თქვათ არ ადვოკატირებდეს ის ადამიანის უფლებებს ან განიარაღებას ან რაღაც პაციფისტურ იდეებს და ამ დროს ის ამყარებდეს რაღაც პიროვნულ კავშირებს, პიროვნულ კონტაქტებს, ამყარებდეს მე ამ კონტაქტებს და თქვათ ვითარდებოდეს ეს კონტაქტები სხვადასხვა მიმართულებით, ხო, ეს იქნება კომერცია, ეს იქნება მეცნიერება, კომუნიკაციის აღგენაზე არის ლაპარაკი, თავისუფალი კომუნიკაციის აღგენაზე. კონფლიქტით არის დაზიანებული. როცა მოქალაქეს კი ბატონო, ვამბობთ, აქ არის უფრო ინტერპერსონალურ დონეზე ურთიერთობების აღდგენა აქტივიზმისგან განსხვავებით, რაც შეიძლება იყოს უფრო ესეთი კონკრეტული რაღაცა მიზნით გაერთიანებული მოქალაქეების აქტივობა. მეშვიდე ეს არის რელიგია და მშვიდობის მშენებლობა, რწმენის გააქტიურებით, როდესაც საერთო რელიგია გაერთიანებს, შეიძლება ეს იყოს უბრალოდ რაღაც მორალზე დამყარებული მოძრაობების წინწამოწევა, როგორც არის მაგალითად პაციფიზმი, რაღაც შემწყნარებლობა, პატიება და ასე შემდეგ, რაც არ არის აუცილებელი რომ კონკრეტული რელიგიის ქვეშ გავერთიანოს, ხო? მეორე არხი ეს არის დაფინანსება, იმიტომ რომ ფინანსები, რა თქმა უნდა, ჭირდება ყველა არქის განხორციელებას და მშვიდობის მშენებლობა ისეთი პროცესია, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს უზრუნველყოფილი ფინანსური რესურსითაც. ამაზე უნდა მუშაობდეს, როგორც შეიძლება ეს რაღაცა საზოგადოებრივი ფონდები ან ცალკეული საქველმოქმედო ორგანიზაციები ან ინდივიდუალური ქველმოქმედები. და მეცხრე და ბოლო არხი არის კომუნიკაცია და მედია. და მშვიდობის მშენებლობა ინფორმაციის მეშვეობით, ესე რომ ზოგადად რო ვთქვა, ეს არის ასე ვთქვათ ხალხის ხმა და საზოგადოებრივი აზრის გამოხატულება ფართო მასებისთვის. ეს არ გულისხმობს მხოლოდ მედია საშუალებებს, ტელევიზიას, აქ არის ასევე კინო, ვიდეო, რადიო, ხელოვნება და ასე შემდეგ. ეს არის ზოგადად რო ვისაუბროთ აი ამ მრავალარხიანი დიპლომატიის შემადგენლობით 9 კომპონენტზე. თქვენ თუ გსურთ. ძალიან საინტერესოა, კი, თათული, მადლობა. ჩვენი მაყურებლებისთვის საინტერესოა, რომ გაიგონ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ამერიკელების მიერ შექმნილი ეს პროდუქტი. ერთ-ერთი ავტორი ამ კონცეფციის იყო ცხოვრებული უკვე გარდაცვლილი ასე იგი ჯონ მაკდონალდსი, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში 2015 წელს იყო ჩვენთან მობრძანებული ირაკლი კაკაბაძის დახმარებით მოხდა მის უშუალო ჩამომზადება საქართველოში, რისთვისაც მას მე მადლობას ვუხდი. და აი 2017-ში უკვე 2017-ში ხო რუსეთის ფედერაციამ მიიღო ოფიციალურ დონეზე დოქტრინა ქსელური დიპლომატიის ესე იგი, რაც გარკვეულწილად, ნუ არ არის ეს მულტიარხული დიპლომატია, რაღაც ელემენტებს შეიცავს, მაგრამ გარკვეულ საექსპერტო სამეცნიერო წრეებში როგორც მულტიარხული დიპლომატია, ესე ქსელური დიპლომატია განიხილება როგორც რბილი ძალის უშუალოდ იარაღი, ხო? თქვენც ძაით და მე თქვენ გეთახმებით, რომ კონცეფტუალურად, ხო, ფაქტობრივად ეს დანარჩენი 8 ბლოკი ემსახურება ფორმალურ პირველ ბლოკს. რა, ანუ ფაქტობრივად ესა 1+8 და არა დაახლოებით თანაბარი 9. ხო, ესე იგი, ნუ თქვენ იცნობთ ჩვენ შეხედულებებს პოლიტიკომატიის შესახებ, პოლიტიკომატია როგორც მულტიარხული დიპლომატიის და ქსელური დიპლომატიის არა თუ ალტერნატივა, არამედ გაგრძელება მაგ იდეის, მაგრამ პოლიტიკომატია კონცეფტუალურად სხვა რამე არის, მინდა ვნიშნო. პოლიტიკომატიის საფუძველი პირველი, ასე ვთქვათ, კონცეფტუალური არის ის, რომ წავიდა ის დრო, როდესაც საერთაშორისო ურთიერთობები ფაქტობრივად იყო გაიგივებული სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებთან. ეს პრინციპულად არის მიუღებელი, იმიტომ რომ საერთაშორისო ურთიერთობები ცნება კონოტაცია ბევრად უფრო დიდია და ვრცელი, ვიდრე სახელმწიფოთა შორის ურთიერთობები. აი ზამ მნიშვნელოვანია, რაც არც არა მხოლოდ საქართველოს, არამედ
სოფლიო საყვან უნივერსიტეტებშიც მოძველებული აი ამ სტერიოტიპით ასწავლიან, ესე იგი და შესაბამისად ბევრ უნივერსიტეტში ყოველში არ მიძახიბე. და აი ეს განსხვავება სახელმწიფოთა შორის ურთიერთობებს და საერთაშორისო ურთიერთობებს ბევრ პროფესორსაც კი არის საწუხარო. ეხლა რაც შეეხება მეორე მნიშვნელოვან განსხვავებას ჩვენი ქართული პროდუქტის საფშოთქოაში ამერიკული და რუსული პროდუქტისგან არის თვითონ мотиваცია, რატო შევქმენით ჩვენ ესე იგი ეს პოლიტიკომატის კონცეფცია. კარგი ცხოვრების გამო არ შევქმნია. აღმოჩნდა ის, რომ უშუალოდ 70%-ზე 70%-ამდე სტუდენტი გრძნობდით, რომ არ იყო კმაყოფილი იმით, რომ სწავლობდა საერთაშორისო ურთიერთობებს შინაგან ფსიქოლოგიურად, ანუ უნდოდა სულ სხვა რაღაცა შინაგანად და აღმოჩნდა საერთაშორისო ურთიერთობების სხვადასხვა ბიზნესის და გამო ეს იყო სტატუსის თემა, ეს იყო მეგობრის რჩევა, მშობლის, ნათესავის და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც ჩვენ ჩაუტარეთ სპეციალური ფსიქოლოგიური ტესტირება, ეგრეთ წოდებული სი მეთოდი, ჩვენ საავტორო მეთოდი, აღმოჩნდა, რომ ესე იგი მათი პირადი მოთხოვნილებები პროფესიული კარიერის თვალსაზრისით და საერთაშორისო ურთიერთობები სტრატეგიულად ერთმანეთს არ ეწინააღმდეგება. ამიტომ შესაძლებელი იყო დარჩენილიყვნენ, ესე იგი საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალიზაციაზე და ამავე დროს დაეკმაყოფილებინათ, ესე იგი აი ეს თავისი შინაგანი სურვილები, როგორ. ვე მაგალითად არის ბევრი ახალგაზრდავი საერთაშორისო ურთიერთობის სწავლობს, მაგრამ თავისი გულით, სულით და განწყობით არის კულტურასთან მიბმული. ხო? დიახ. რამესაც ჩვენ მათ ვახტედით მათ კორექტირებას კულტურული დიპლომატიის მიმართულებით. თვითონ კულტურული დიპლომატია აქვს უამრავი თავისი ქვეშრე, იქ არის მუსიკალური დიპლომატია, თვითონ მუსიკალური დიპლომატია არის მრავალ, არის მრავალსახოვანი და ასე თელი უშოთ. დიახ. სისტემა არის კულტურული დიპლომატიის, ხო? თუ ბიზნესის და ეკონომიკის სფეროში აქვს ინტერესი ადამიანს და საერთაშორისო ეკონომიკურ საკითხებს და ესე იგი საუბარი შეიძლება იყოს ეკონომიკურ დიპლომატიაზე და სხვა შორის თაბარ ბერუჩაშვილი იყო მინისტრი მასში საგარეო საქმეთა სამინისტროსი და ჩვენ მას ის ხო პირველი სახელმწიფო მოხელე ვისაც ეს მოსაზრება უთხარ და ძალიან ჭკვიანი ადამიანი არის კაპიტანი თამარი და მისი მოადგილე იყო ბატონი დავითი ჯელაღონია და დანერგეს საგარეო საქმეთა სამინისტროში, რაც მოასწრეს მასში ეკონომიკური დიპლომატიის მიმართულება, ცირკულარის შექმნა და შესაბამისად ეკონომიკური დიპლომატიის მიმართულება არის ამოქმედებული ათვისებული. თუ დაუშვათ მიდრეკილებ აქ და სრულები დაუშვათ ასოციაცია აქ ჯართან, თავდაცვასთან და ასე შემდეგ, ესა სამხედრო დიპლომატია, ხო? რატომ არ შეიძლება, ხო, ესე იგი რომ ადამიანი მოემზადო სამიმართულებით? და ასე შემდეგ, ესე იგი, გასვავებთ მულტიარხული დიპლომატიისგან, ჩვენი სქემა შეზღუდული რაოდენობით არ არის, ანუ არის უფრო ღია, თქვა უფრო მობილური და რაც საინტერესო არის სტატული, ესე იგი, ჩვენ გამოგვივიდა ის, რომ შევქმნით ახალი სპეციალობა და ახალი სპეციალიზაცია, მაგალითად საუნივერსიტეტო დიპლომატია, ხო? საუნივერსიტეტო დიპლომატიის ცნება ფაქტობრივად აი ამ მუშაობის პროცესში შეიქმნა. ანუ უამრავი ადამიანი მუშაობს საერთაშორისო ურთიერთობების საკითხებში უნივერსიტეტებში, მაგრამ მათ ასოციაცია საუნივერსიტეტო დიპლომატიას არ ქონიათ. ხო? მაგრამ საარადა საუნივერსიტეტო დიპლომატია უნივერსიტეტებს შორის უამრავი ქსელი არსებობს, უამრავი უშუალო კონსტრუქცია არსებობს სოციალური, ხო? და ასე შევთ მუნიციპალური დიპლომატიას, რაც ქალაქთა შორის ურთიერთობებს ზერს საუბარი. ძალიან მნიშვნელოვანი, კი. ასე შევთ, მე ლაყარა საუბარი ხო სახელმწიფო საშორის ურთიერთობაც მრავალ მოხდა დივერსიფიცირება და ეხლა არსებობს სხვა სხვა ეს ქსელები, არა აღიარებული, ნახევრად აღიარებული სახელმწიფოთა ალიანსები და რაღაცები, ხო? ამიტომ ეს უყოლაფერი აბსოლუტურად თქვენ გეთახმებით, რომ საფუძველშივე უნდა იყოს სამეცნიერო ანალიზი, რომელიც საფუძვლად დაედება განათლებას და ჩვენ თქვა ახალი სიტყვა. მე ფიქრობ, რომ ქართული სკოლა, ესე იგი ამ თვალსაზრისით სამეცნიერო კვლევითი სკოლა, ხო? არ ჩამოუვარდება არც ამერიკულს, არც რუსულს და ჩვენ ძალგვიც რომ ესე იგი ჩვენ ჩვენი სიტყვა ვთქვათ, გავამხიცოთ და გავაძლიეროთ, ხო, საკეთილდღეოდ არა მხოლოდ ჩვენი ერის და ხალხის, არამედ უშუალოდ აი ამ თქვათ საერთაშორისო უსაფრთხოების თვალსაზრისით, რომ ესე თქვათ ეს იყოს გამოყენებული, ხო, აქ ამისთვის აუცილებელია რომ იყოს გარკვეული თანამშრომლობა და ალიანსი სპეციალისტებს შორის, ვიც ამ საკითხებზე მუშაობს და დიდი მადლობა თქვენ რომ გამოეხმაურეთ აი ამ თემას. მე ხვალ და დაუბრუნდე თქვენი
А, ერთი წუთით მე ვუპასუხებ უბრალოდ ეს რეპლიკას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ მე როგორც აღვნიშნე, ხო, ეს მრავალარხიანი დიპლომატიის ცნებაც არც თუ ისე ძველია და მისი შემოღების საჭიროება სწორედაც რომ იმ რეალობამ განაპირობა, რომელშიც სოფლიო იმ მომენტისთვის აღმოჩნდა, მაგრამ ეს არის დინამიური პროცესი, ყველაფერი იცვლება და ანუ ჩვენც უნდა ვცადოთ რომ ფეხი ავუწყოთ იმ რეალობას, რომელსაც ყოველთვიურად ხედავთ რომ არის თვალებადი და ამიტომ რა თქმა უნდა არ უნდა გავჩერდეთ რაღაც ეს ხო არ არის სამეცნიერო დოგმები არა, ეს არის რაღაც ცოცხალი ორგანიზმი რომელიც ვითარდება და იმედი მაქვს რომ მოხდება საკმარისად პოპულარიზაცია ამ თქვენი იდეების, იმიტომ რომ ძალიან ინოვატორული წამოწყება არის და უფრო ფართო სპექტრით გაშლა ამ მეცნიერების, რასაც ვქვია თქვათ დიპლომატიის გაფართოება და თქვენ ნამდვილად სწორად ბრძანეთ, რომ საერთაშორისო ურთიერთობები არ არის სახელმწიფოთა შორის ურთიერთობები მხოლოდ, იმიტომ რომ გადავდივართ გლობალური სოფლის რეჟიმში, ხო, დედამიწა ემსგავსება გლობალ ვილიჯს, რასაც ქვია. დიახ, ანუ ეს მინდოდა უბრალოდ, რომ მეთქვა. ძალიან დიდი მადლობა თქვენი რეპლიკისთვის და შეფასებისთვის. აი, რაც შეეხება ახლა თქვენ პირადებასო დაუბრუნოთ ესე გეგმებს, თათული თქვენ ორი ხარისხი გაქვთ მაგისტრის და ახლა მე მაინტერესებს როგორც კოლეგას პროფესიონალს თქვენი განვითარების სტრატეგია კარიერის, რას ფიქრობთ, როგორ ფიქრობთ ესე იგი საკუთარ განვითარებას თქვენი შოუთ პროფესიული მიმართულებით. უფესიულად არ გამოურიცხავ სადოქტორო ხარისხით სწავლის გაგრძელებას ბელგიაში, ბრიუსელში, სადაც ახლა ვცხოვრობ და აუცილებლად, რა თქმა უნდა, გავაგრძელებ ისე კავკასიის რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების კვლევას, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძალიან საინტერესო საკითხია და ვთვლი, რომ უფრო მეტი ძალისხმევა არის საჭირო, რომ საერთაშორისო დონეზე მოხდეს. ანუ მე მაქვს ამ შემთხვევაში მისი საშუალება, როგორც ქართველს და აფხაზეთიდან დევნინს, რომ როგორც ვენეციაში შეუძელი და ის პრობლემატური საკითხები, რაც ჩემთვის პიროვნულად იყო მტკივნეული, მეტანა თუნდაც იმ ვიწრო აუდიტორიისთვის, რაც იყო ჩემი რაღაც პროფესორების წრე და მათთვის აქტუალური გამხდარიყო და მათ უფრო მეტად დაენახათ ის პრობლემები, რასაც საქართველო აწყდება, ამიტომ თქვენ გეცოდინებათ ალბათ, რომ იტალიაში განსაკუთრებით არის უფრო პრორუსული სენტიმენტები პოპულარული ამჟამად. და მინდა რომ საქართველოს პანდემიის შემდეგ, როდესაც რუსეთის დიდი დახმარება მიიღეს, ხო? კი. მაგრამ იმის გარეშეც ესე იყო, გაგიკვირდებათ და ბრიუსელში 3 წლის წინ მე დავესწარე შეხვედრას, რომელსაც მასპინძლობდა აქეთი არასამთავრობო ორგანიზაცია, იტალიელების მიერ დაფუძნებული და მასპინძლობდნენ ეგრეთ წოდებული აფხაზეთის საერთაშორისო სავაჭრო პალატის წარმომადგენლებს და ეს პრეზიდენტი იყო გენადი გაგულია, რომელიც შემდეგ პრემიერ-მინისტრი გახდა მალევე და გარდაიცვალა. ანუ იმის თქმა მინდა, რომ აფხაზეთი, რუსეთი ამოქმედებს ამ თავის, ჩვენ ხო ახლა ჰიბრიდული ომის პირობებში ვცხოვრობთ და ეს რბილი ძალა საინფორმაციო ომი ყველაში არის. ეს დიპლომატია სიცილიაში. კი ბატონო, კი ბატონო, ანუ ყველა შრეში და კუთხეში არის ეს, ხო? და ასევე არის სამეცნიერო მიმართულებითაც. ამიტომ ვთვლი, რომ აუცილებლად უნდა გქონდეს ჩვენ ამისთვის საპირწონე პასუხი და არ მინდა რომ ეს არის ზუსტად თათული ჩვენ პოლიტიკოდიპლომატიის კონცეფციის და მიხედვითაც სამეცნიერო დიპლომატიის მიმართულება, ანუ მეცნიერების როლი. აი, სწორედ ამიტომ მე ვარ თქვენი სამეცნიერო დიპლომატიის აქტივისტი ჩათვლით, იმიტომ რომ ამჯერად მაკდონალდის სქემასაც ემთხვევა მე. კი ბატონო, კი და მინდა გამოვიყენო ეს პლატფორმაც, რასაც ვთქვათ ბელგიური განათლების სისტემა იძლევა და უკვე დოქტორის ხარისხით უბრალოდ აქ უფრო კონკრეტულად აი რა ამყალიბდება პანდემიამ ბევრამის ხელი შეუშალა. ესე იგი თქვენ აფხაზეთიდან კონფლიქტების სფეროში მოღვაწე, ესე იგი საინტერესო საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი და ბელგიაში რა და რატომ მაინტერესებს ეცით მე ესე კომბინაცია, იმიტომ რომ
არის ერთი ბელგიელი მეცნიერი, ბრუნო კოპიტერსი, ესე ვთქვათ, ცნობილი ფიგურა არის, ერთ-ერთი ავტორი არის. უკაცრავად გაიმეოროთ სახელი? ბრუნო კოპიტერსი. Okay. თუ არავთ ბრიუსელის თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორი არის, ესე იგი ბრუნო კოპიტერსის ნაშრომი ასე იგი 90-იანების შუა წლებში იყო მისი ინიციატივა ფედერატიული მოწყობის, ესე იგი საქართველოს აფხაზეთის ფედერატიული მოწყობის. რა სხვა შეს ბერგოვცენტსაც შეეხება და სხვა სტრუქტურებს ისიც მსგავს მოდელებს განეხილავენ. ანუ ფედერატიული მოდელი 90-იანების შუა წლებში დისკურსში, როგორც სამეცნიერო ისე პოლიტიკურ დისკურსში აქტიური იყო, ხო? ფედერატიული, კონფედერატიული, ასიმეტრიული ფედერაცია და ასე შემდეგ. აი ბრუნო კოპიტერსის მოდელი განიხილავდა, ესე იგი, საქართველოს აფხაზეთის ურთიერთობას როგორც ორ სუბიექტიანს, რა, ნუ ხო სხვებზე აღარ ვსაუბრობ, ყველამ წივალს და წვებს, მაგრამ აი ეს იყო ასე, მაგრამ რა მაინტერესებს, იცით, ეხლა საპირისპიროდ ბრუნო კოპიტერსისა, ესე იგი, დღეს ჩემ მოდელში, რომელსაც მე პოპულარიზაციას უწევ, მე გამიხილავ ფედერატიულ მოდელს, ოღონდ არა თბილისსა და სოხუმს შორის, არამედ შიდა აფხაზეთის ფედერატიულ მოდელს, რა. და რატომ არის ეს საინტერესო და თქვენი აზრი მაინტერესებს? იმიტომ, თავისთავად ბრიუსელი, ხო, ბრიუსელი, როგორც დედაქალაქი არის გამაერთიანებელი, ვთქვათ, აი ამ სისტემის, რა. იმიტომ, რომ ფედერაცია ფედერაციისთვის ვერ არსებობს, თუ დაუშვათ მას საფუძველი არ ექნება, გამაერთიანებელი ფაქტორი ძალათ არ ექნება. ამას ხო, ეხლა რა არის მაგ ბელგიურ მოდელში, ასე ვთქვათ, დასაფასებელი, ეს არის ეს დედაქალაქი ბრიუსელი საერთო, ეს არის ფაქტობრივად მონარქიული უშუალოდ ინსტიტუცია, როგორც საერთო ფენომენი, ეს აპოლიტიკური კულტურის დონე, რომელიც აისახება მაგალითად უმცირესობა უმრავლესობის, ასე ვთქვათ, ურთიერთობაში, ვეტოს უფლების არსებობაში მაგალითად და კონსენსუალური დემოკრატიის საფუძვლად, ხო, გარკვეულწილად. შესაბამისად, აი ეს სამი ფენომენი ქმნის იმის შესაძლებლობას, რომ ის კონფრონტაცია, რომელიც ბელგიაში და უშუალოდ ვალონელებსა და ფლანდრიელებს შორის არსებობდა ტრადიციულად, ხო, ყოფილიყო მოგვარებული და დღეს ამის თაობაზე ბევრი რამ არ გვესმის, მაგრამ ხო, გასხოვთ ეს პაეთი და სხვა უშუალოდ, ხო, მაგრამ ესე იგი აფხაზეთისთვის რაღაენგურის ხიდი იყოს ცენტრი, არ ჯობია სოხუმი იყოს ფედერაციის ცენტრი? აი როგორ ფიქრობთ თქვენ? შიდა მოწყობა აფხაზეთის ფედერატიული შიდა მოწყობის შესახებ. ძალიან საინტერესო აზრია, სიმართლე გითხრათ, ამ კუთხით არ მიფიქრია და აუცილებლად უფრო ღრმად მინდა რომ შევისწავლო ეს საკითხი. რატომაც არა, მე მგონი რომ უფრო ადეკვატურიც კი იქნება, ასე უფრო სამართლიანიც. იმიტომ რომ ახლა როცა თქვენ საუბრობთ ზოგადად სხვადასხვა მოდელებზე, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ როგორც ანუ ჩვენი მთავარი მიზანი ის ხომ არ არის, რომ თქვათ აფხაზები დავიყოლიოთ რაღაც კონსენსუსზე. ჩვენი მიზანი არის ისიც, რომ თქვათ ქართული მხარის ინტერესებიც იყოს და არ მოგვიწიოს იმდენი რაღაცის დათმობა, რომ ქართლის ფართო საზოგადოების სენტიმენტები იყოს ამით დაკნინებული. ამიტომ მაგალითად მოგიყვანთ ახლა მე როდესაც წერდი თავის დროზე ამ ნაშრომს მრავალარხიან დიპლომატიაზე კვიპროსის მაგალითზე. იქ არის ესეთი ძალიან საინტერესო შემთხვევა, ხო, კოფი ანანის გეგმა, რომელიც იყო შეთავაზებული კვიპროსის გაერთიანებისთვის, რეალურად ჩავარდა რეფერენდუმზე ბერძნულ მხარეში. იმიტომ რომ რატომღაც ეგონათ, რომ თავარი ამოსავალი წერტილი იყო ის, რომ უნდა დაეყოლიებინათ თურქი კვიპროსელები. და ამ დროს, როცა ისინი დათანხმდნენ, გამოეყარა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს გეგმაც უნდა ყოფილიყო პასუხად იმ რა ვიცი შეხედულებისა, რასაც იზიარებდა ბერძნული კვიპროსელების საზოგადოება, ხო? ჩემი აზრით, სოხუმი როგორც უფრო დიდი სოხუმის როლის გაზრდას არ უნდა მოყვეს ქართული საზოგადოების მხრიდან უარყოფითი დამოკიდებულება, იმიტომ რომ რა ვიცი, რატომაც არა. ანუ მე უფრო ესეთი სენტიმენტებზე მაქვს გადატანილი ამ შემთხვევაში, ხო, ჩემი ყურადღება და ფოკუსი და თვლი რომ არ არის ეს ისეთი იდეა, რომელიც მაშინ მე მეორე პროვოკაციასაც შევოაგდებ თქვენთან საუბარს, თუ შეიძლება, ხო?
აი დაუშვათ ჩვენ დაუშვათ იმ ადამიანებს ვისაც იდენტობა გვაქვს ქართული ხო გვაქვს გამჭდარი ეს იდეა რომ ესე იგი აფხაზეთი არის საქართველო ხო მაგრამ აფხაზეთის მოსახლეობის გარკვეულ ნაწილში ხო მეცინასამი და გითხათ რომ მე ჩემ მოდელში ხო მე აფხაზებად და ქართველებად არ ვყოფ რა ასე ვთქვათ იმიტომ რომ ბრავალ კომპონენტიანია ვიცი კი აფხაზეთელების ხდება გაქვს თქვენ შემოსა. ხო, აფხაზეთელების ანუ გავიხილავ ასევე რა, იქ ორი კონცეფცია რომ ახლა ზოგი მაგალითად ძალიან პატივცემული ჩემს ადამიანის ისტორიკოსი ბეჟან ხორავა ფიქრობს რომ ესე იგი ის არის აფხაზი. ასევე ფიქრობს მალხაზ პატარაია, ბევრი სხვა უშუალო საინტერესო ფიგურა ადამიანი, საზოგადო მოღვაწე მეცნიერი, ანუ ის რომ ყველა აფხაზი არის სეცესიონისტი და გამოყოფის მომხრე, ესე იგი ეს კონცეფცია არის მიუღებელი, ეს მიდგომა რა. ანუ ყველა აფხაზი არ არის სეცესიონისტი. აფხაზეთი არ არის რეგიონი, სეპარატისტი რეგიონი, რომელიც როგორც საკაშუნო განაცხადა. ხო, იმიტომ რომ აფხაზეთელები ხართ თქვენც, მაგალითად თქვენი ოჯახიც, ჩემი ოჯახის ნაწილიც ესე იგი და ასე შემდეგ. ეხლა მე რა მაინტერესებს რა, როგორც ჩვენთვის აქედან გადასახედიდან ესე იგი აფხაზეთი არის საქართველო, ხო? ისე აგეიქ აფხაზი ნაციონალისტისთვის, ხო, საქართველო არის აფხაზეთი. აი ეს ორი ფაქტობრივად თითქოს და ურთიერთ საწინააღმდეგო ასე თქვა შეხედულება ხო რომ აფხაზეთი საქართველოა და ისიძახის საქართველოა აფხაზეთი ხო ეს ორი შეხედულება თქვენი აზრით არის თავსებადი ერთმანეთთან თუ არ არის ნუ საკითხი ესე დასმული რა თქმა უნდა არ არის ერთმანეთთან თავსებადი მაგრამ ძალიან ბევრი ნიუანსი არის გასათვალისწინებელი, იმიტომ რომ აფხაზური ნაციონალიზმი, რაც გულისხმობს, რომ აი ვთქვათ, ტერიტორიას, რასაც ის მოიაზრებს, თავისთავში არის შეცდომა, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ აფხაზეთის იმ ტერიტორიაზე არა მარტო აფხაზები და ქართველები, ასევე ძალიან ბევრი სხვა ეთნიკური უმცირესობებიც ცხოვრობდნენ თაობების განმავლობაში და მაშინ რატომ არ არის მათი ინტერესები გათვალისწინებული. ხო ესეა, ანუ ნაციონალიზმი, როდესაც ესეთი შიდა სახელმწიფოებრივი ეთნიკური კონფლიქტია, ნაციონალიზმი ყოველთვის ძალიან დიდ როლს თამაშობს და თუნდაც ახლა ესეც ისტორიის დამახინჯებად მიმაჩნია, რასაც რომ არის ეს ვთქვათ, რომ საქართველოს აფხაზეთი ან რამდენად დიდ ტერიტორიაზე აქვთ მაშინ პრეტენზია, ხო? მარტო დასავლეთ საქართველოზე თუ აღმოსავლეთსაც გადმოწვევიან. ანუ ეს არის და აქვთ ამისი არგუმენტი, იცით? იმიტომ რომ ნუ ისტორიულად სხვადასხვა ეპოქაში ცხოვრობდით და ეხლა იცით მაგალითად დასავლეთ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე არსებობს დღეს ქალაქი კაბალა რომლის სახელწოდება იცით რა იყო აფხაზი ხო აი ქალაქი ლაგოდეხი მაგალითად ქალაქი ლაგოდეხი რო შეიქმნა თქვენ იცით რა იყო ქალაქი ლაგოდეხს არა ლაკუასტა ხო შეიქმნა თუ აღაშენა ესე იგი ეს ქალაქი წმინდა მეფე დიდმა მეფე არჩილმა რომელიც იმ საშინაო ბრძოლებში იყო არაბებთან და მეფე არჩილის და ლეონის ჯარმა ფაქტობრივად დაძლია ანაკოფიაში არაბთა ჯარი ხო და მეორე ფაქტობრივად მეფე არჩილს გამოყვნენ რეალურად აფხაზეთიდან ესე იგი ჯიქები რომელსაც ჩვენ არ ვახსენებთ ჩვენ აფსურს ხშირად ვახსენებთ ჩვენ დისკუსიონ ჯიქებს არ ვახსენებთ ჯიქები არანაკლებად მნიშვნელოვანი ეთნიკური ჯგუფი იყო აფხაზეთის ტერიტორიის მაცხოვრებელი ხო და უამრავი ტოპონიმი არსებობს დღეს საქართველოში ნოჯიქეთი მაგალითად ცხეთასთან ესე იგი ანუ ეს იყო ის უძლიერესი ჯარი ფაქტობრივად მცირე რაოდენობის მაგრამ რომელმაც გადაარჩინა მაშინ საქართველო აღმოსავლეთ საქართველო სრული კატასტროფისგან რაც იქ არაბების შემოსევას მოჰყვა ხო ну ეს ისტორიული მონაკვეთები არის, მაგრამ მე რა მინდა თქვა, ეხლა თქვენ კვიპროსი ახსენეთ, მე კიდევ სხვა კონძულზე გადავალ, ეს არის კონძული კრეტა და ესე იგი აი არსებობს ესეთი ძალიან საინტერესო ცნება სანკრეტიზმი ესე იგი, ხო? სინკრეტიზმი ესე იგი, რომელიც გულისხმობს რას? შეუთავსებლის შეთავსებას ერთმანეთთან. ცით აი თითქოს და ეს შეუძლებელი არის, მაგრამ აი ამ კონცეფციის და მიხედვით ეს შეუთავსებლობა არ არის ისეთი, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ ვერ მოვაგვარდეთ. ასე ვთქვათ, იტალიაში გავთ გავლილი და ალბათ ვინენ-ვინის პრინციპები და ეს საფუძველი იყო იმ პროგრამების, ხო, ესე იგი მოგება-მოგებაზე ორიენტაცია და ვთქვათ, აი ამ ადამიანებს შორის კომუნიკაციების დაყარება რა იმის ხარჯზე, რომ ვიღაცა ერთმა უნდა მოიგოს და გაიმარჯოს, არამედ მოდი და ყველამ გავიმარჯოთ, ვინც მონაწილეები ვართ. ეხლა მაგალითად თქვენ ახსენებთ იტალიას და მის პრორუსულ განწყობას, ხო?
მე მიხარია რომ იტალიელები არიან პრორუსულად განწყობილები, რატო ვეცით? იმიტომ რომ შანსი გვიჩნდება რომ შესაძლებელი უკეთესი მედიატორები იყვნენ, ესე იგი ჩვენსა და ასე ვთქვათ რუსეთის ფედერაციას შორის ვიდრე სხვები. ისინი ღიად ამ კომუნიკაციას არმალავენ, თავის სიმპათიებს არანაირს არ მალავდნენ და კეთაქვეობა თამაში აბსოლუტურად. ისტორიული სიმპათიები ქონდა და აქვს, მაგრამ ესე იგი ჩვენც ხო გვაქვს იტალიელებთან კარგი ურთიერთობები, ნორმალური ურთიერთობა, სამხრეთ ევროპელები ვართ ჩვენ. სხვაშორის გვაუწყდება ეს. იტალიელებთან სამხრეთ ევროპელობა გვაერთიანებს ჩვენ. გამოვიყევთ ეს რესურსი უარყოფითი თითქოს და რესურსი პოზიტიურად გამოვიყევთ, ჩვენ სასარგებლოდ გამოვიყევთ. თხოვთ იტალიელებს, ესე იგი რაღაცა ფორმატებს. ხო, უარყოფითად ნამდვილად ხო არ განვიხილავ, იმიტომ რომ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, სწორედ იტალიაში იყო მოხდა შესაძლებლობა იმის, რომ ეს დიალოგის ეს ფანჯარა გახსნილიყო, ხო, რასაც ქვია აფხაზი და ქართველი სტუდენტების ერთმანეთთან შეხვედრა და ამაში ცუდი არაფერი არის. არა, არა, თქვენას კი არ გულისხმობ, მე გულისხმობ იმას, რომ აიხლა ჩვენ ხადახან წუხდებით იმით, რომ რუსეთი მუშაობს, აფხაზეთის სეცესიონისტური რეჟიმიც კი მუშაობს, მაგრამ ჩვენ რო არ ამუშაობთ, ესე იგი ეს მათი ბრალი ხوارა, ჩვენ და ვიმუშაოთ იმ იტალიელებთან, ხო? კი, და ფაქტია, ერთიანი სახელმწიფო სტრატეგია ამ კუთხით, ხო? ასევე მინდა უპასუხო თქვენს ისტორიასთან დაკავშირებულ წარმოდგენებს. რა თქმა უნდა, ხა ისტორია ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იცვლებოდა, ესე მეფე აფხაზ და რანთა კახტა. ხა საქართველოსაც ჰქონდა ისეთი ტერიტორიები, რაც დღეს არ აქვს, მაგრამ არა აქვს ამაზე პრეტენზიები, ხო? იმიტომ რომ ევროპის დემოკრატიები მომხდარი, ესეც ახალია, მაგრამ ხდება ამ ყველაფერის პატივისცემა, ხო? ეს ყველაფერი უნდა იყოს რაღაც ჩემი აზრით, პროფესიონალი ისტორიკოსებისთვის დისკუსიის რაღაც სივრცე უნდა შეიქმნას, როგორც აფხაზებისთვის, აი ზუსტად ამიტომ ვამბობ რა, როდესაც არის ესეთ პრეტენზიები, აუცილებლად უნდა იყოს ამ პრეტენზიების დასაბუთების ამაზე დისკუსიის, ოღონდ ინფორმირებული დისკუსიის წარმოების. ეს არის უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე რაღაცა ტერმინების გამოყენება, ხო? როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ შერიგებაზე და თანაცხოვრებაზე უკვე მომავალ პერსპექტივაში, ხო, რატომ მოგყავს არც რატომ განვიხილავთ კონფლიქტის მოგვარებას და ტრანსფორმაციას, ხო? შერიგების მთავარი კომპონენტი არის ის, რომ უნდა ვაღიაროთ რაღაც შეცდომები, უნდა მოხდეს ორივე მხარეს რაღაცების ერთმანეთისთვის პატიება. და რაღაც დათმობები, მაგრამ ეს დათმობები არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს წაგებას და არ უნდა გქონდეს ჩვენ ესეთი დამოკიდებულება, რომ ჩვენ თუ რაღაც დავთმეთ, ესე იგი წავაგეთ. ამიტომ ვამბობ, რომ თუნდაც ახლა სოხუმის როგორც ამ ქალაქის სტატუსის ამაღლება და რეგიონალური დედაქალაქიდან თუნდაც ეს ფედერაციული დედაქალაქის სტატუსის მინიჭება ჩემთვის არ წარმოადგენს არანაირ ესეთ სასიცოცხლო მნიშვნელობის პრობლემას, ხო? ჩემთვის მთავარი არის უფრო სხვა რაღაცებზე მოხდეს ფოკუსირება, რომ ადამიანური ურთიერთობები აღდგეს, საზღვრები გაიხსნას, იმიტომ რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან, რა ვიცი, ახლა გალის რაიონის მოსახლეობის მდგომარეობა თქვენ მოგეხსენებათ ალბათ, ხო, როგორ ეხლა მითუმეტეს პანდემიის პირობებში, როდესაც საზღვრები ჩაკეტილია, 20 მაისს იყო გაეროს ყველაზე ახალი რეზოლუცია, სადაც ეს ხაზგასმით ხდება ამაზე აპელირება, რომ ადამიანის უფლებები ირღვევა. ჩემთვის ეს არის პრიორიტეტები და არა რაღაცა ტერმინები, რომელიც ხდება მერე პოლიტიკური სპეკულაციების იარაღი, ხო? და სწორედ ამიტომ არის პირველი არხის დიპლომატია ესეთი უნარო რაღაც მხრივ, რომ ის არის მოქცეული აი ამ პოლიტიკურ ჩარჩოებში და სწორედ ამიტომ არის ალტერნატიული გზები, რომლებიც უნდა გაცდეს ამ პოლიტიკურ ჩარჩოებს და რეალურად მივიდეთ იმ შედეგამდე, რომ მოხდეს საზოგადოებრივი თავიდან კონსოლიდაცია, ხო? საერთო ინტერესებზე ფოკუსირება, შერიგებაზე ფოკუსირება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გატოვება ვიფიქროთ ეს საერთო ჯარზე. რატო არ დავიფიქროთ ეს საერთო უშუალოდ კონტინგენტებზე? რატო არ შეიძლება გავაგზავნოთ ერთად ესე იგი ფეხბურთელთა ჯგუფი, გუნდი, ესე იგი ვინმესობეთ ამაზეც? შეიძლება, რა თქმა უნდა. უბრალოდ აი სტერიოტიპები, რაც თქვენ ბრძანეთ, ხო, თქვა, უნდა დავამსხვროთ, ხო, ზოგადად ეს არ შეიძლება ამ სტერიოტიპებში არსებობა, ხო? რაღაც ახალი სიტყვა უნდა თქვა, პრინციპული პოზიციები და კომპრომისი, თქვა,
პრინციპული პოზიციები არის, ეს არ არის სასახა დათბობა და რაღაც, არამედ უბრალოდ ეს არის თანამშრომლობა იმისთვის, რომ ყველა უფრო კარგად იყოს ვიდრე არის დღეს. ეს არის პრინციპი, ხო? მე რო ვახსენე კრეტა, ხო, ესე იგი, იქ ამ სიკრეტიზმის ეს თვითონ ტერმინი რისგან შეიქმნა, რომ ისინი სულ ყოველთვის ერთად ბრძოლობდნენ, იბრძოდნენ, ერთმანეთს ებრძოდნენ, როცა საერთო საფრთხე ჩდებოდა, საერთო მტერი, ისინი ერთიანდებოდნენ, ხო? იგივე უნდა გამოვიყენოთ ჩვენ, მაგრამ ეხლა ნახეთ რა სიტუაცია არის, რომ ჩვენ ხჭიათ, ხო, ვცდილობთ, რომ მოდი ამ ეგრეთ წოდებულ აფხაზებთან ერთად, ხო, შევებრძოლოთ სხვას, მესამეს, რა, ეს იქნება რუსი, სომეხი, უცხოპლანეტელი, ხო? მაშინ შესაძაც ესე იგი, ამაზე კი უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რა თქმა უნდა, გავამახვილოთ ყურადღება პანდემიაზე, რადიაციაზე, შოთ ვირტუალურ უსაფრთხოებაზე შავი ზღვის ბასეინში და კლიმატურ ცვლილებებზე და უამრავ სხვა ტრაგედია პრობლემაზე, რომელიც შეიძლება ძალიან ძვირად დაგვიჯდეს უყოლა ჩვენ, ხო? არ არის ახლა ის დრო, რომ ჩვენ ფაქტობრივად ამაზე ვხარჯოთ ეს ჩვენი სტრატეგიული რესურსი დრო. ხო და კი ბატონო. და აი თუნდაც აი ჯანდაცვის პროგრამა რაც არის, რომ აფხაზეთში მცხოვრებ მოსახლეობას აქვს იმის საშუალება, რომ საქართველოს ტერიტორიაზე, ნუ საქართველოს ტერიტორიაში გულისხმობენ, გურს გამოღმა გადმოვიდნენ და იქ მიიღონ, ხო, ეს სამედიცინო დახმარება. ისეც არის რაღაცა დონეზე, სწორედ ეს რაღაცა საერთო ინტერესი ტერი ამ შემთხვევაში შეიძლება გულისხმოთ, რომ არის ეს აუტყოფობა, რომელიც აერთიანებს, ხო, ამ ადამიანებს და რაღაცა პლატფორმას ქმნის იმისთვის, რომ თანამშრომლობა შედგეს. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ აი ხლა ოფიციალურ მრავალარხიან დიპლომატიაზე ვსაუბრობთ და შეუძლებელია, რომ არ რამდენიმე სიტყვით მაინც არ შევეხოთ ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატს, რომელიც არის ძალიან არაეფექტური. და ამაში მხოლოდ ერთ მხარეს ვერ დავადანაშაულებ. ზოგადად არის ეს პოლიტიკური პირველი არხის დიპლომატიის მახასიათებელი ხშირ შემთხვევაში ის, რომ ვერ არის ეფექტური, ძალიან ხშირ შემთხვევაში შედის ჭიხში, რომელსაც გამოსვლას არ შეუძლებელი, იმიტომ რომ იქ უფრო ფართო სახელმწიფო ინტერესებზე მიდის საუბარი, იქ ვერ იტყვიან ჩვენი დიპლომატები, რომ ჩვენთვის პრიორიტეტს არ წარმოადგენს თუნდაც სუვერენიტეტი, ტერიტორიული მთლიანობა და ასე შემდეგ, მათ ამ საკითხების ძალიან კაცო აპელირება უნდა გააკეთონ, ხო? ასევე არის თუნდაც დევნილების დაბრუნების საკითხი, რომელიც მეორე სამუშაო ჯგუფში თითქმის ყოველთვის ჩავარდება და ბოშით მთავრდება ეს ვიცით. და დაიღალა საზოგადოებამ ერთ-ერთი სცენარი. ნუ, ახლა ეს ფორმატიც რო გადასაფიქრია იმაზე, რომ როგორ შეიძლება მოხდეს ამ ფორმატის მოდიფიცირება, იმის რომ უფრო ეფექტური გახდეს. გარდა ამისა ძალიან უნდა ვფიქრობდეთ იმაზე, რომ რაღაცნაირად შეივსოს, ხო, ეს არ იყოს ერთადერთი ჭრილი, რომელიც მოგცემ საშუალებას ამ ადამიანებთან ურთიერთობის და დისკუსიის არამხოლოდ პიროვნულ დონეზე და იქ ერთ ნათესაური კავშირების დონეზე, რაც ასევე მნიშვნელოვანია, არამედ რაღაც პროფესიული სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის დონეზე, ხო? ეხლა მაგალითისთვის თუ არ ვცდები სახელწოდებას აწარმოუკეთესი მომავლისთვის, ხო, ეს პროექტი, რომელიც იწევდა აპლიკაციებს აფხაზეთიდან, საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ იქ რაღაცა ბიუროკრატიულმა მანქანამ, იქ რაღაც კრიტერიუმების არსებობამ ხელი შეუშალა ძალიან ბევრი პროექტის განხორციელებას. რაც ასევე, ну, საქართველოს სახელმწიფომ კი მიიღო, ეს ძალიან კარგი იდეა იყო და ეკონომიკურად ეს ბიზნეს არქის განსავითარებლად კარგი წამოწყება, მაგრამ რეალურად და ტექნიკურად გაუმართავი აღმოჩნდა. და ну, ასეთი ძალიან ბევრი საკითხია, რომელიც საჭიროებს დიდ ყურადღებას და ну, ერთიანი სახელმწიფო სტრატეგიის შემუშავება. აბსოლუტურად გეთანხმები. ამაში უნდა გეთანხმებული თქვენი აზრი როგორც პროფესიონალის, რომელიც ამაზე ფიქრობს, ამაზე შრომობს და ასე შემდეგ. ანუ თათულ ძალიან დიდი მადლობა ამას შეეძახით, იმიტომ რომ მართლა ესე იგი ეს უსტრატეგიობა ხო არის ჩვენი სცენი რა, ანუ ჩვენ გვეშინია თითქოს და აი ამ დოკუმენტის, აი ამ სტრატეგიის, აი ამის დადება რა და მხოლოდ ხო მაგ ცალკეული პროგრამებით ჩვენ შორს ვერ წავალთ. ესე იგი აბსოლუტურად გეთანხმები, დივერსიფიკაცია საჭირო და ეხლა ჩვენ ცოტა დაგვჭა ძალიან დრო, ესე იგი სულ 5 წუთი და მე მინდა გკითხოთ თქვენ რომ ჩვენ კიდევ ერთი ახალი ინოვაციის აპრობაცია მოახდინოთ თქვენთან ერთად რა, იმიტომ რომ თქვენ მე ესე მიმაჩნია რომ ხართ აი ცოცხალი მაგალითი იმისი თუ აი სხვა სხვა როლში როგორ შეიძლება ადამიანმა იბრძოლოს
ვთქვათ, მშვიდობისათვის აფხაზეთში, ხო? აი არის ესეთი მიმართულება პოლიდიპლომატიაში, რომელიც ჩვენ გამოვჩეკეთ რა, ეს არის დიასპორული დიპლომატია, დიასპორული დიპლომატია. ესე მაგალითად აფხაზეთთან მიმართებაში მე ვფიქრობ, რომ დიასპორულ დიპლომატიას შეიძლება ჰქონდეს ძალიან სერიოზული და გადამწყვეტი მნიშვნელობა და რატო? იმიტომ რომ ჩვენ აფხაზეთთან მიმართებაში ყავს რეალურად ორი დიასპორა გამოკვეთილი. ეს არის აფხაზეთის ისტორიული დიასპორა მახაჯირესთან დაკავშირებული და მეორე დიასპორა ეს არის ბოლომებთან მიმართებაში, რაც ადამიანები არიან იძულებით გადაადგილებულები, გახიზნულები და დევნილობაში მყოფი მესამე ქვეყნებში, ხო? ესე იგი, აი ეს ორი სოციალური ფენომენი ჩვენ რომ დავინახოთ, აღმოვაჩენთ ძალიან საინტერესო რამეს რა, რომ ორივე ჯგუფი იყო გადევნილი, ესე იგი, ესე თქვათ, მიზეზის და ძალის გამო, რომ ესე იგი არ აწყობდა გეოპოლიტიკურ ცენტრს, რომ ეს ჯგუფი ყოფილიყო ამ ისტორიულ მომენტში აქ, იმიტომ რომ მის პოლიტიკას არ აწყობდა ეს, ხო? შესაბამისად, ესე იგი, აი ამ ორ ჯგუფს გააჩნია რაღაც ერთიანი საფუძველი და შესაძლებელია დიალოგისთვის საინტერესო იყოს, რომ აფხაზეთის დიასპორა, აი მახაჯირობის დროინდელი და მათი შთამომავლები, რომლებიც ამოდენ ქვეყანაში არიან კონცენტრირებულები მოგხსენებათ და ესე იგი აფხაზეთთან დევნილი, მე არ ვიტყვი რომ ქართული დიასპორა ეს არ არის, ესე იმიტომ რომ იქიდან არიან დევნილები ეთნიკურად უფრო სხვადასხვა ადამიანები და გამოდევნილიც არ იყოს ესე იგი რომ ქართველი არის, არამედ იყო ის რომ სეცესიის მომხრე არ არის, იდეოლოგიური დევნა არის წინა პლანზე და არა ეთნიკური დევნა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ამიტომ არის მიუღებელი ჩვენთვის სახელმწიფო დოქტრინა ეს საქართველოს, როდესაც ისინი ეთნიკურ წმენდაზე საუბრობენ, იქ პირობს პოლიტიკურ წმენდაზე უნდა ვისაუბროთ და არა ეთნიკურ წმენდაზე, ხო? იგივე შეეხება ცხინვალის რეგიონს, სადაც უამრავი ადამიანი ოსური წარმოშობის ან შერეული ოჯახების წარმომადგენლები იძულებულები იყვნენ რომ წამოსულიყვნენ იმიტომ რომ სხვა აზრი გააჩნდათ ხოლმე. აი როგორ ძალიან დიასპორული დიპლომატიის გავითარებას და თქვენ პირად ასე ვთქვათ როლს აი ამ პროცესში. ამ კუთხით, როდესაც ჩამოვედი ბელგიაში თებერვალში, ჩამოვედი ძალიან ისეთი დიდი გეგმებით, მაგრამ სამწუხაროდ ისევ და ისევ პანდემიამ და იზოლაციამ ხელი შეუშალა ყოველთვის განხორციელებას, იმიტომ რომ ანუ თქვენ რასაც ამბობთ, აფხაზეთიდან დევნილი დიასპორა, მე გულისხმობ 90-იან წლების ომები და შემდეგ, არც კი არის სადმე რაიმე სივრცეში აღრიცხული ამ ადამიანების რაოდენობა, ვინაობა, რა ვიცი, სოციალური წარმომავლობა, ან რაღაც ბექგრაუნდი არ არის, ეს არ არიან ეს ადამიანები აღრიცხულები, ესენი არიან ნაწილი აი ამ დიდი ქართული დიასპორის და დიდი ქართული ემიგრაციის, რომელიც არის წამოსული საქართველოდან. და ჩემი აზრით აუცილებლად აუცილებელია რომ მოხდეს მათი კონსოლიდაცია როგორც პოლიტიკური მიზნებისთვის, ასევე იმის გამო, რომ ამ ადამიანებს რეალურად ძალიან დიდი პრობლემები აქვთ დღეს გადასაწყვეტი. მე მქონდა იმის საშუალება, რომ იზოლაციის მიუხედავად დავკავშირებოდი სხვადასხვა ევროპის ქვეყანაში მცხოვრებ აფხაზეთიდან დევნილი დიასპორის წარმომადგენლებს და მინდა გითხრათ, რომ არც ისე სახარბიელო სურათი დამხვდა, თუმცა რა თქმა უნდა გასაგები, იმიტომ რომ ზოგადად ემიგრაციაში ადამიანები კარგი ცხოვრებით არ მიდიან და სოციალური სიდუხჭირე უბიძგებს ამისკენ, მაგრამ განსაკუთრებით მძიმეა დევნილების მდგომარეობა და განსაკუთრებით უფრო მწვავია მათი იმედგაცრუება, როგორც სახელმწიფოს საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების, ასევე აფხაზეთიდან დევნილი ხელისუფლების მიმართ. და ვთვლი, რომ რაღაცა ხით ჩატეხილობა არის, იმდენად დიდია ეს იმედგაცრუების და სკეპტიკური დამოკიდებულების ემოცია, რომ ცოტა რთული იქნება ისევ ანუ დარწმუნება ამ ადამიანების, რომ რეალურად სახელმწიფო იზრუნებს მათზე და მათი პრობლემების მოგვარებაზე. ეხლა ამ ადამიანებს შეიძლება ფინანსური პრობლემები, მდენად არ აწუხებდეთ, რამდენადაც ვთქვათ
დევნილი სტატუსით ვარდებიან და ის სახელმწიფოები, რომლებიც ანიჭებენ მათ ამ დევნილ სტატუსს, გაცილებით უფრო მეტ შემწეობას უხდიან, ვიდრე საქართველოსი არის დევნილისთვის შემწეობა, ხო? მაგრამ მეორე მხრივ არის პრობლემა, რომელიც თაობების მერე გამოჩდება. თქვა, ჩვენ თუ საუბრობთ რეპატრიაციაზე, ქონებრივ საკითხებზე და ქონებრივ საკითხებში მეგულისხმობ აფხაზეთში მიტოვებულ დატოვებულ ქონებას და ამ ადამიანების უფლებებს ამ ქონებაზე, მათი შთამომავლების უფლებებს, რაც არ უნდა დაიკარგოს და ჩემი აზრით ამის რეალური საფრთხეა და სამართლებრივად უნდა იყოს ეს რეგულირებული, რომ მათ შვილებს, შვილიშვილებს მიხედავთ იმისა, ისინი მოქალაქეობა შეენარჩუნებენ თუ დაკარგავენ, ქონდეთ იმის უფლება, რომ რეპატრიაციის შემთხვევაში, რაც ჩვენი მიზანია, პრეტენზია გამოაცხადონ და რაღაც, ანუ დაბრუნდნენ, კონდეტ იქ საიდანაც ესენი იძულებული იყვნენ, რომ წამოსულიყვნენ. ხო, ხო, ეს დღის წესში ეს საკითხები რა თქმა უნდა დადგება და დგას, ისე რადგან უკუცრავად იდგეს. მეც უკმაყოფილო ვარ საქართველოს პოლიტიკური ინსტიტუტების მუშაობით, ეს გადაპირობებს ჩვენ სამეცნიერო მუშაობას, ალბათ და საზოგადო მუშაობას. ხო, ეს მოტივატორია, ყველაფერი კაათრო ყოფილიყო, ხო, ჩვენ აღარ მოგეკეთებია რა, ჩვენ სხვა რაღაცას გავაკეთებთ, ხო, დიპოვიდით საქმეს როგორია. ხო, და ესე იგი, აი უპირველეს ყოვლისა, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ თათული, რომ თქვენ მთელი საათი დაგვითხვეთ ევროპული დროის. კაი ხართ და გიცნობთ თქვენ ბედნიერებას, როგორც ოჯახურ ბედნიერებას, ისე პროფესიულ ბედნიერებას რა. ძალიან დიდი იმედები გვაქვს მე პირადად, როგორც თქვენ კოლეგას, როგორც თანამოქალაქეს, ძალიან დიდი იმედები გვაქვს თქვენი პირადად, რომ თქვენ შეძლებთ ბევრი კარგი რამის აკეთებას, უფრო მეტის ვიდრე აკეთებთ და ყოველთვის იგრძენით, რომ ჩვენი პარტიზანული ტელევიზია სალტე, გადაცემა მეცნიერება და ინოვაციები და 30-მდე უშუალოდ არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც აი ამ პროცესში არის ჩართული, ყველანაირად ხელს შეგიწყობთ თქვენ. მე 27-ში მექნა საპარლამენტო დიასპორების და კავკასიის კომიტეტში მოხსენება და მე აუცილებლად ვახსენებ იმ საკითხებს, რა საკითხებსაც ჩვენ გავამახვილეთ დღეს ყურადღება და გისურვებთ წარმატებას და დიდი მადლობა ასე ტელემაყურებლებს. მადლობა ძალიან დიდი. წარმატებას გისურვებთ თქვენს. გაიხარეთ, გაიხარეთ.